Laborist of Bizina Ivanishul Sina Sarchon of Martuli parties, Dapina Sebastia than a show, Lebanarzer, Helivanishul Simdani Puli, National Remote Robis, Argadauris, Hamsram, Denitzels, Hanet Hadad, Resgamar, two briefings, the Laborist, Tuli parties, General Mam Divanma. Soso Shatvera Shulism, it's a bit Archonabam, the Twena Heritadre, Saka Shulis Archon upon Duke, as Otsdarva Million, Laritari Shepsem. Isro Oligarchi Ivanishvili, Levis Manzil, the Apinas of the National Remote Robas. Асидан 150 მილიონი წელიწადში ამას თვითონ ოლიგარქიც აღიარებს. Საბოლოო ჯამში 10 წლის განმავლობაში ამთან ხარ შეადგინა მილიარდ ნახევარი დაახლოებით. Მოუწოდებთ ბიზინა ივანიშვილს. Ეხლა მაინც არჩევნებამდე მაინც შეწყვიტო სააკაშვილისათვის ფულის გადარისხვა. Და ამავე დროს მოუწოდებთ ქართულ ბანკს კიდევ ერთხელ გამოაქვეყნოს შევარდნაძის და მისი ოჯახის ანგარიშები, რომლებიც მათ ქართულ ბანკში აქვს გახსნილი. ქალბატონის სანდრა ლუოსის ანგარიში, რომელიც ასევე ქართულ ბანკში აქვს გახსნილი და გამოაქვეყნოს ის ქვითრები, თუ რამდენი პრემია გადარიცხა ქართულ ბანკმა 2007 წლის 8-9 ნოემბერს მიტინგის დარბევის შედეგად.